საქართველო-ჩინეთის თანამშრომლობა, პოლიტიკური და ეკონომიკური პარტნიორობის ახალი ეტაპი. ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტი გრძელდება. მანამდე მიმდინარე შეხვედრებს ქართული ოცნების თავმჯდომარე ეხმაურება და აცხადებს, რომ თანამშრომლობა ჩინეთთან არის უკიდურესად მნიშვნელოვანი სხვადასხვა თვალსაზრისით. ირაკლი კობახიძის თქმით, დისკუსიები გაიმართა ჩინეთის მმართველი პარტიის საერთაშორისო დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, მის მოადგილესთან, ასევე სახელმწიფო საბჭოსთან არსებული კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელობასთან. ნოდარ ჩაჩუა დეტალებით გვერდება ახლა ჩინეთიდან. დიახ, ქართული ოცნების ლიდერებმა სულ ცოტა ხნის წინ დაასრულეს კიდევ ერთი მაღალი რანგის შეხვედრა სახელმწიფო საბჭოს განვითარების კვლევის დეპარტამენტში. აღნიშნული დეპარტამენტის მთავარი მიმართულება ჩინეთში ბიზნესის განვითარება და ბიზნესისთვის ხელშეწყობა. ამ შეხვედრაზე საუბრის ძირითადი თემა ჩინეთ საქართველოს შორის ეკონომიკური თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობის გაღრმავება იყო. ამ მიმართულებით კი საქართველოსთვის განსაკუთრებით საინტერესოა შუადერეფნის პროექტი, რომლის ინიციატორიც არის ჩინეთი და რომლის შედეგადაც ჩინეთიდან ევროპაში, ევროპიდან კი ჩინეთში ტვირთების გადაზიდვა რუსეთის გვერდის ავლით მოხდება და ამ ჯაჭვში საქართველოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როლი აქვს. გარდა ეკონომიკური თანამშრომლობისა, საუბარი ასევე შეეხო პოლიტიკურ თანამშრომლობასაც და ამ მიმართულებით საქართველოს ინტერესს ძირითადად წარმოადგენს ჩინეთის როგორც საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან საქართველოს სუვერენიტეტისა და მთლიანობის ერთიანობის ურყევი მხარდაჭერა და ამ მიმართულებით ქართული დელეგაციის წარმომადგენლებმა დღეს თითქმის ყველა შეხვედრაზე ჩინეთისგან მიიღეს პირობა და ურყევი დაპირება იმის შესახებ, რომ ჩინეთი აუცილებლად იქნება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი. გარდა ამისა, გასათვალისწინებელია ასევე ისიც, რომ ჩინეთი გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივ მოქმედი წევრია და შესაბამისად საქართველოს ყველა მნიშვნელოვან, სტრატეგიულად მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით გაეროში ჩინეთის მხარდაჭერის იმედი აქვს. ძალიან საინტერესო რა თქმა უნდა საუბარი თანამშრომლობის გაღრმავებაზე. შარშანდელი წელი იყო ისტორიული ჩინეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების გაღრმავების თვალსაზრისით ხელი მოეწერა სტრატეგიული პარტნიორების შეთანხმებას და ჩვენი მიზანია ბუნებრივია ამ თანამშრომლობის შეთანხმების სათანადო იმპლემენტაციის უზრუნველყოფა და ამას ემსახურება რა თქმა უნდა ჩვენი ვიზიტი. არის ბევრი სფერო სადაც შესაძლებელია ურთიერთობების გაღრმავება, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი პოლიტიკური ასპექტის გაღრმავება, მნიშვნელოვანი ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება და ამას და კონდეს ძალიან კონკრეტული ხელშესახები შედეგები ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ ურთიერთობების განვითარებას საქართველოსა და ჩინეთს შორის. ვიზიტის მთავარი ამოცანა რა თქმა უნდა არის საქართველოსა და ჩინეთს შორის ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად გაღრმავება, მათ შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებისა. თქვენ იცით, რომ ჩინეთი არის გაეროს უშიშროების საბჭოს მოქმედი წევრი. შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩინეთის მხარდაჭერა საქართველოსთვის პრიორიტეტულ საკითხებზე. ერთ-ერთი ასეთი რა თქმა უნდა არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. შესაბამისად დღეს შეხვედრაზე გქონდა საუბარი ამ თემაზე და კიდევ ერთხელ მივიღეთ ჩინეთის მხრიდან ურყევი მხარდაჭერის პირობა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი ჩინეთის მხრიდან იქნება მუდმივად მხარდაჭერილი. საყოველთაოდ ცნობილია ჩინეთის პოზიცია სოფლიოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და ჩინეთის მიმართ დამოკიდებულება ჩვენი პარტნიორი ქვეყნების, ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების და რასაკვირველია ჩინეთშიც კარგად ესმით თუ რა მნიშვნელობა აქვს ასე თვითარებაში ამ შუადერეფნის სტრატეგიულ მდებარეობას, სადაც საქართველოს საკვანძო ადგილი უკავია. ამ თემებს შეეხო ლაპარაკი დასავლეთისა და აღმოსავლეთის, ევროკავშირისა და აზიის ფაზრების ურთიერთობაში საქართველოს მონაწილეობას, მიუხედავად რესურსებში მნიშვნელოვანი განსხვავებისა, რომელიც ჩინეთსა და საქართველოს შედარებას არ შეიძლება, მაგრამ მიუხედავად ამისა თანამშრომლობის სტანდარტი, რომელიც თანასწორ უფლებიანობას გულისხმობს, აქ შენარჩუნებულია. პეკინში ვიზიტად ყოფმა ქართული ოცნების ლიდერებმა დღეს შეფასება გააკეთეს ასევე თბილისში ოპოზიციის მხრიდან გამოთქმულ განცხადებებთან და კრიტიკასთან დაკავშირებით, რომელიც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტს მოჰყვა. როგორც ქართული დელეგაციის წარმომადგენლები აცხადებენ, საქართველოს საგარეო მიმართულების თვალსაზრისით ჩინეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და შესაბამისად ყველა ის განცხადება, რომელიც დღეს ოპოზიციის მხრიდან კეთდება, არის მხოლოდ და მხოლოდ სპეკულაციური და ამ მნიშვნელოვანი ინტერესების ხელის შეშლის მცდელობა.
რა თქმა უნდა სპეკულაციური განცხადებები არის მოსალოდნელი ასეთ დროს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი თანამშრომლობა ჩინეთთან არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, სხვადასხვა თვალსაზრისით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია პოლიტიკური თანამშრომლობა ჩინეთთან, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეკონომიკური თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობას შეუძლია ძალიან კონკრეტული ხელშესახების შედეგების მოტანა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. რაც შეხება ოპოზიციის სპეკულაციებს, ნუ ამაზე განსაკუთრებული კომენტარის გაკეთება არ ხერხს. უბრალოდ სასაცილო კი არა, სატირალია იმის გაგება, რომ თურმე ჩვენ აქ ჩამოვედით მოსკოვის დავალებით. ისინი ვერც კი ხვდებიან, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ კი არ გვაყენებენ რაიმე ტიპის შეურაცხყოფას, არამედ ისინი შეურაცხყოფას აყენებენ ჩინეთს, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სახელმწიფო და თურმე ჩინეთი იღებს ქართულ დელეგაციას მოსკოვის დავალებით. ნუ აი ამაზე ასე ვთქვათ, მეტი უვიცობა სულ რომ საერთოდ არაფერი არ გაგეგებოდეს საერთაშორისო ურთიერთობებში და საგარეო პოლიტიკაში, მე მგონი ეს მაინც არ უნდა თქვა და მეორე მხრივ ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენი პოლიტიკური სპექტრი აი ამ დონეზე არის დაშვებული. არ ვიცი, ალბათ მას ხრა თუ აიგდო უფრო ეგ იქნება შესაფერისი ასეთი განცხადებებისა, იმიტომ რომ რუსეთს თავის ურთიერთობები აქვს ჩინეთთან საკმაოდ სპეციფიური, აბსოლუტურად განსხვავდება იმ ურთიერთობებისაგან, იმ ინტერესებისაგან, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ჩინეთთან რუსეთის ურთიერთობაში. ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში კიდევ 7 დღის განმავლობაში გაგრძელდება. ქართული დელეგაციის წარმომადგენლებს შეხვედრები აქვთ როგორც პეკინში, ასევე შანხაიში და ისინი შეხვდებიან როგორც მმართველი პარტიის პირველ პირებს, რომლის მოწვევითაც ისინი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში იმყოფებიან, ასევე ჩინეთის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც. მადლობა ნოდერ ჩაჩუე, ჩინეთიდან საუბრობდა მომბის ეთერში.